ერთი ახალი ფილა უკვე გაიქრა და ვნახოთ ახლა ისევ გაგრძელება, როგორ შეიძლება ზომების აღება. ხაზები გავლებული არის დარაზოში, ზედა ხაზი და ჰორიზონტალური და ვერტიკალური ხაზები, ეს ვერტიკალური ხაზები, ასევე მონიშნული გვაქვს 60 სანტიმეტრი ფილის ზომა, ფილას სანამ დეგავ. პირველი ვერტიკალი არის უკვე ფილიდან საფეხურამდე, აი ეს მონაკვეთი, აი ეს მონაკვეთი. მეორე ვერტიკალი არის უკვე ფილიდან მეორე საფეხურამდე, ხოლო ეს უკვე არის ფილის დასასრული, ანუ 60 სანტიმეტრი. პირველ რიგში ვიღებთ მთლიანი ფილის ზომას, ანუ რა ზომაა, სანტიმეტრ ნახევარ, ორ სანტიმეტრს დაახლოებით ძირში ვტოვებთ. აქ დაგვჭირდება 93 სანტიმეტრი ზომის მთლიანი ფილა. იმ ფილაზე შემდგომ გადაიზომება 14 სანტიმეტრი პირველ რიგში, შემდეგ გადაიზომება 41 ნახევარი, სიმაღლე გადაიზომება უკვე ამ საფეხურიდან, აქაც ორ სანტიმეტრს დავტოვებთ, იქნება 77 სანტიმეტრი, ხოლო აქ უკვე იქნება მეორე საფეხურზე 58 ნახევარი. ეს ზომები გადავიტანოთ ფილაზე და ვნახოთ, როგორ გამოიკვება. შემდეგ ამოვჭრათ. ეს არის აქ უკვე ზუსტი ზომა გადმოტანილი, რაც იქ ხაზები იყო ვერტიკალური და ჰორიზონტალური გავლებული. ამოიჭრება და ფილა უკვე მზად იქნება დასაკრავად.